მთავრობაში მოხვედრის შემთხვევაში მინისტრისთვის თავმჯდომარის თანამდებობაზე ხალხზე ფიქრი და ხალხზე ზრუნვა იქნება უმნიშვნელოვანესი. ის პოლიტიკური პროგრამა, ის წინასაარჩევნო პროგრამა, რომელიც წარმოადგინა კოალიცია, ის იქნება განსაზღვრული და განსაზღვრელი მთელი ჩვენი შემდგომი საქმიანობის. იქნება ზრუნვა, იქნება ახალი პროექტები, იქნება ახალი მნიშვნელოვანი სახეშეცვლილი შეიძლება და ვთქვათ, როგორ მინდა ვთქვათ, უკეთესი რეგიონზე მორგებული თავისებურებით ეს პროგრამა. და თითოეული მაჩარის ავტონომიური რესპუბლიკის ცხოვრები იგრძნობს ამ ცვლილებას, ამ წინსვლას საკუთარ თავზე აუცილებლად. პრინციპი გარკვეულია, დეცენტრალიზაცია აბსოლუტურად ყველა დონეზე. ეგ ვერტიკალი იქნება, მაგრამ არის ერთი ვერტიკალი: სახელმწიფო, საქართველო თავისი უშიშროებით, საზღვრებით. ეგ არის განუყოფელი ვერტიკალი და ესე იგი იმ იდეოლოგიით, რასაც ქვია საერთო ქვეყნისათვის იდეოლოგია, რომელიც ძალიან კარგ ნაყობს გამოიღებს. ეს არის ევროპული ცივილიზაცია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს არის ვერტიკალი. ჰორიზონტალზე თავის თავად სხვა მოფიქრებული უკეთესი არ არსებობს. დეცენტრალიზაციაზე უკეთესი არ გამოუგონია, როგორც დემოკრატიაზე უკეთესი ჯერჯერობით. მე წარმოგიდგენთ აჯანყების ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს დადგენილებას, განაცხადოთ დადგენილების შინაარს. ეს არის აჯანყების ავტონომიური რესპუბლიკის კონსტიტუციის 13 პუნქტის პირველი პუნქტისა და აჯანყების ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს რეგლამენტის 59 პუნქტის მეორე პუნქტის საფუძველზე აჯანყების ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭო ადგენს. ცნობილი იქნეს 2015 წლის 1 ოქტომბერს არჩეულ აჯანყების ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლესი საბჭოს წერტა უფლებამოსილება თანდათვის სიის შესაბამისად. ჩამოვკითხულობ ჩამოვნათვალს. პირველი: აბაშიძე მერა, ბარანიძე ირაკლი, ბაციკაძე დავითი, ბერიძე ავთანდილი, ბერიძე მურმანი, ბოლქვაძე თემური, დიასამიძე ასმათი, ვასაძე მედეა, ზამბახიძე პეტრე, თარგამაძე ეკატერინე. ჩვენ ვიქნებით კონსტრუქციულები და აუცილებლად იქ სადაც ჩვენი რეგიონის განვითარებაზე ექნება საუბარი, კიდე ახალ საინტერესო თემებზე ექნება საუბარი, რომელიც წარდგება ჩვენი რეგიონის, ჩვენი ქალაქ ბათუმის წარმატებას, აუცილებლად ვიქნებით კოლეგიალურები. სხვა შემთხვევაში ჩვენ უბნირების რეჟიმში ვიქნებით და გავაკეთებთ ყველაფერს იმისათვის, რომ ის დღემდე მიწეული ნიშნული, რომელიც აჭარამ და ბათუმამ მიიღო, მინიმუმ შევინარჩუნოთ და აუცილებლად გაგრძელდეს წარმატებები ჩვენს რეგიონში.